როშკას და როშკივნებს ფუძღვნი ბატონ ირაკლი ციკლაურს ამოჭიკჭიკდნენ ბუდიდან ხმად კბილნი ენამტკბარები შვლებს საამურად აწვდიან ხორფა ნეკერსაფშანები იქავ ნუყრები ხტუნავენ ტუჩზე დრძე შეუმშრალები სოფელი მთისძირ მიმჯდარა როგორც ბუდეში ბღარები როშკაი ჰქვია სახელად როშკის წყალჩამამტარები როშკიონ მის სასახლობას ძველ წესრიგ განმატარები მოკეთისათვის ღია აქვთ მუდამ სახლის საკარები მზე ჩაფრენია სოფელსა როგორც არწივის ბრჭყალები ფერდობზე სოყობრდღიალებს ისე ვითხარის თვალები მიწას გაჰყვრიან ვითარცა მეომრებს მკერძეთ ფარები რატურფა და რანაზი ცქერით ვერ დაიღალები ისე ამშვენებს მიდამოსვით ლამას ქალსა ხალები მაღლივზე სინდაურას ჩანს ქვემოთ ლამაზი ჭალები ბუნება აწყობილია როგორც ჩონგურის ლარები იქვე წყაროსთან ლაღობენ ყელ მოღერებით ქალები იქაურ ვაშკაც იცოდე ბიჭო ნუ დაედარები მტერთან ბრძოლაში მათ ცხენებს შემოსცვეთიათ ნალები ჯიში აქვთ ჯიში ქართული უცხო ხელმიუკარები კანონი არის მათთვისა წინაპართ დანაბარები კვლავ სწევენ სოფლის ჭაპანსა როგორც გუთნეულს ხარები როგორ გახდა თქვენი ცხოვრების თანამგზავრი სალამური ჩემი დაინტერესება არ იყო ახთავარი თავარი აქ ტრადიცია გვარის ტრადიცია კაფისხებში ერთ შუაუბანში ჩემ ზაგვარეულოში 20 მოსახლე ცხოვრობს ამ გვარის კელაპტრიშვილის არ არსებობს ოჯახი რომ ვინმე რაიმე ინსტრუმენტზე მაინც არ უკრავდეს არ არსებობს რომ ვინმე არ მღეროდეს ფანური სალამური ჩონგური დუდუკი დოლი და ასე შემდეგ აი ამას ეთქოთ გარემოცვაში გავიზარდე და რაკი ჩვენთან ჩვენს უბანში ყოველ საღამოს ხილი იმართებოდა და იმ დროს როცა მართლა შიმშილობა იყო ომის შემდგომ და ყველას უჭირდა მათ შორის ჩვენს კელაპტრიშვილებს ჩვენ ცეკვა თამაში ხონდა გამართული საღამოს და ამბობდნენ ხოლმე სხვა გვარის ხალხი რომ კელაპტრიშვილებს გეგონება აუშლელი სუფრა აქვთო ყოველდღიურ სიმღერა და ცეკვა აქ გამართულია ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამით ვისწავლით თავს ისე რომ აი მამაჩემი ძალიან კარგად უკრავდა დუდუქზე სალამურზე ჩემი ძმა კერძო კელაპტრიშვილი აკადემიის საერთოდ აკადემია დაამთავრა სამხატვრო ფერმწერი გახლავთ შესანიშნავად ღერის პირველად უკრავს სალამურზე აი სწორედ მაგან შემოყარა სალამური იმიტომ რომ 6 წლით უფროსია ჩემი ძმა ჩემზე და მე მას ისაც აკეთებდა მე მას რა თქმა უნდა მას ხედავდი და ბავშვი მოგეხსენებათ როგორია უფროსის მიმართ რა სამბაძველი და აი ასე და გარდა მაგის აი ჩემი ომარიც ხო ხედავთ ალბათ ეკრანებზე რომ ისიც უკრავს სალამურს და აი ესე მიდის ჩვენი ტრადიციები საინტერესო ბატონო რამდენ საუკუნეს ითვლის ქართული სალამური და რა არის იგი საერთოდ ქართველი კაცისათვის ქართული ხალხური საკრავების ისტორია შორეულ საუკუნეებში იკარგება დაბადების ებრაულ ტექსტში ასეა ნათქვამი თუბალი იყო მამა ყოველთა დამღვრელთა სალამურზე და ბარბიცეო დაბადებაში მოხსენიებული თუბალი იაბალი ივანე ჯავახიშვილმა ცხადყო რომ მუსიკის წარმომჩენლად მიჩნეული პიროვნების სახელია და წარმოადგენს თობალ სახელის ახალ ფორმას წყაროში ამ სახელით მოხსენიებული პიროვნების მსოფლიო მამამთავრად მისი გამოცხადება მიუთითებს თობალების ანუ თაბალების განსაკუთრებულ დამსახურებაზე მსოფლიო სამუსიკო ხელოვნებაში ქართული ასურული ბერძნული ებრაული მონაცემები ლაპარაკობს იმის შესახებ რომ ხმელთაშუა ზღვის და შავი ზღვის აუზში მოსახლე ძველი კულტურული ხალხებიდან იმ მდიდარი ტრადიციების მქონე ხალხი ცხოვრობდა ვინც შესანიშნავად უკრავდა სოინარზე სტვილზე ესე იგი სალამურზე აი სწორედ ქართველები იბერები აი წარმოადგენენ იმ სახეს რომ აი ამ აუზში ფაქტიურად ესენი იყვნენ წარმომჩენელნი მუსიკისა
ესე იგი მთელს სოფლიოს მუსიკა მისცა თუბალმა. თუბალი თუ როგორც მეცნიერები ამბობენ იბერები არის, მასშტამე სოფლიოსათვის მუსიკა ქართულ ხალხს მიუწია. აი სწორედ დღესაც ნათლად შეასიტით რომ მოიაროთ მთელი სოფლიო შემოიაროთ, ვერ ნახავთ ისეთ ფოლკლორს, როგორც საქართველოშია. არა, არც კი მიეტრება. ამაზე ლაპარაკი ზედმეტია, თითქოს ის 5-იანი უწერია ქართულს და 4-იანი სხვას. არა. უბრალოდ ეს არის 10-იანი, ეს სასწაულია. ეს ალბათ იმ ტრადიციის გაგრძელება, რაც რა თქმა უნდა, აი დაბადებაში შემოხსენიებული. აი მიგეთქვით მეორესაც იმის შემდეგ სალამურის ტრადიცია დაბადების ებრაულ ტექსტიდან ბუნებრივია, არ შენელებულა არც ერთ ეტაპზე სალამურის არსებობა. აი მაგალითად 1938 წელს დიდმა ივანე ჯავახიშვილმა მცხეთაში არქეოლოგიური გათხრების დროს აღმოაჩინა ახალგაზრდა ვაჟის სამარხი, რომლისთვისაც ჭირისუფალს ძვლის უენო სალამური ჩაეყოლებინათ. ალბათ საზღვარი არ ქონდა ჩემს გაოცებას, როდესაც ამ სალამურზე ჩაუბერე და 2700 წლის წინ დადუმებული სალამური ავახმიანე. რას გშველოდა ნეტავ გულზეც სალამური, შენი ცოდვით ალბათ ქვაც კი იწოდა. რა იცოდი რომ დღეს სიტყვას იბერიულს შენს მაგიერ სალამური თქონდა. შენ შაუდი ალჩენ. აი ბატონო ომარ, ეს კუპლეტი თქვენი ლექსიდან იყო, როდის წერთ ლექსებს? ნუ რა თქმა უნდა, ალბათ არ არსებობს ქართველი კაცი, ვისაც ეს პოეზია არ უყვარდეს და მე რა თქმა უნდა ლექსიც ცოტა მაინც არ დაეწეროს, ნუ რაღაც გარკვეულ ეტაპზე რადგან ლექსის წერა შორის პოეზიის სიღრმეების, ასე ვთქვათ, შეგრძნებას და გაგებას. რა თქმა უნდა, აქ საქართველოში პოეზიაზე რა თქმა უნდა პრეტენზია არ მაქვს და არ წერა არასოდეს ლექსებს. ეს როდესაც უცხოეთში გავდივართ ასამბრუსთავთან ერთად, ხანდახან 4 თვით, 3 თვით, 2 თვით, 1 თვით და მთელი დღე მივდივართ ავტობუსში 700 კილომეტრი 600 უნდა გავიაროთ და ყველაფერი მოგწყინდება, საუბარიც, სიმღერაც, თამაშიც და ბოლოს ძილიც ბუნებრივია და აი ბოლოს ისეთ მე შევიძლია ჩვენი ანსამბლის წევრთაგან მოვიმარჯვო ხოლმე კალამს და ფურცელს და ამით ვერთობი და ერთ სტროფს რო დავამთავრე, უკვე 100 კილომეტრი გავდივია. სხვათა შორის ჩემ ლექსებს აწერია ზოგადად ასე იგი დავწერე ტოკიოში, ლოს-ანჯელესში, სან-დიეგო და ასე შემდეგ. აი მაგალითად ეს ლექსი მინდა სახმარო ლექსი გახლავთ, ანდორე ხუმაიშვილის მიუძღვენი უთხარი, ჰოლივუდში გახლდით ჩვენ მთელი ანსამბლი, დაგვათვალიერებდეს ბრწყინვალე სარახალო მთელი ქალაქი საოცრებო და გითხრეს რომ ანუ სხვა საოცრებებთან ერთად რაღაცა გითხრეს რომ ნუ ერთ დღეში ჩვენო ხანდახან ვიღებთ ფილმსო. რა თქმა უნდა ეს ფილმს არ რაღაცა, მაგრამ ერთ დღეში ვიღებთ ფილმს, რასაც ვამზადებთ რა თქმა უნდა დეკორაციებს ასე შემდეგ და ერთ დღეს დავიწყებთ გადაღებას და საღამოს უკვე ასე ვთქვათ ფილმი დამთავრებულია. ნუ ხო ჩვენ ყველას გავუწდით რაღაც ასწავლად ბუნებრივია ძალიან ძნელია. ხო და მე ნუ ხო მოვედი სასტუმროში, ასე გაუცემულ ვერ ამოვიდა თავიდან ერთ დღეში ვიღებთ ფილმსა და აზორს მისტერ ეკომაშვილს გახსოვს ჰოლივუდს რომ გითხრეს ერთ დღეში ვიღებთ კინოსა. Ну это ისოსო ჩხაიძესა არის არეწინოსა. Ну ცეპი რეზო ჩხაიძეს რომ გულიარეთ კინოსა, არავინ საქმეს აუხსა, არც სიტყვას უადგილოსა. იქნებ სიცრუესა და სამ ტრაბახსა ჩვენ კბილოსა. არ გაგიკვირდეს სიმართლე არც სიმწრით აგეტიროსა. ნეტავით ჩვენში შეგვასწროს ასეთ ხუმრობის კილოსა, რომ მომავალში საპრიზ ვადგილი დაგვეწიროსა. იცოცხლე გრან-პრი ვიპრიავით ვაზის ჯვარი ნინოსა. მაგათ ტექნიკით ერთ დღეში მეც გადავიღებო კინოსა. ისეთი გეტყვი ძამიკო ხო რომ არ გაგეცინოსა კაფის ხელს მე და ჩემი ძმა 2 დღე ვიღებთ ღვინოსა. ბატონო ომარ, სიტყვა მოიტანა და საინტერესოა როგორ ხვდებიან ქართულ ხალხურ შემოქმედებას უცხოეთში. საკუთარ თავზე ლაპარაკი რა თქმა უნდა ძალიან ძნელია, მაგრამ აი ახლა ჩვენ ჩაგირთავთ ფიქს და დაყურებით. ხო, ბატონო ომარ, არ არსებობს შემოქმედი ადამიანი, რომელსაც ცხოვრებაში რაიმე კურიოზი არ ქონდეს. აი თქვენი თუ გაიხსენებდით კურიოზს და არა.
ბატონო ომარ, ფაქტია რომ შემოქმედი ადამიანის ცხოვრება კურიოზებით აღსავსეა. ხომ არ გაიხსენებთ რომელიმე საინტერესო? კი ბატონო, თქვენ გაინტერესებთ ალბათ რაიმე სახუმარო კურიოზი გაიხსენო. მე კი პირიქით ვშოულობ ასე თქვა დროს და სერიოზულ კურიოზს გაიხსენებ და უთხრათ ტელემაყურებლებს. აი რა მოხდა დაახლოებით 7-8 წლის წინ ფლორენციაში. ანსამბლი რუსთავი ვიყავით მიჩეული ფლორენციაში, მხოლოდ რა თქმა უნდა იმჯერად ფესტივალი გახდათ. ლოკალური ჯგუფი იყო მიწეული, აი მაშინ გადაწყვეტილი გქონდა ჩვენ ბუნებრივია დასკვნით საღამოზე, გვემღერა ესეთი სერიოზული ასე ვთქვათ ხასიათის სიმღერები ქართული ესეთი შვენი მძლავრი სიმღერები რომ ხალხისათვის რა თქმა უნდა განსაკუთრებული შტაბის-დირება მოგვეხტინა და ამ დროს მე და აზორ ერკომაიშვილს მე და მათიკაშვილმა ვთხოვეთ რომ მოდი ერთი გრძელი კახური მრავალჟამიერი ვიმღეროთ, მაგრამ ისე მოხდა რომ გრძელი კახური მრავალჟამიერი მრავალჯერ უმღერიათ ბუნებრივია სცენაზე, მაგრამ ჩვენ იმ დროს რატომღაც სკეპტიკურად შევხედეთ, ხო ეს რადგან ეს სიმღერა არის სუფრაზე შექმნილი და არ გამოგვიდეს. ერთი თვით მე და ირაკლი ჩვენი მაინც გავიტანეთ და ვიმღერეთ. მაშინ ჰამლეტი ცოცხალი ყავდა გონაშვილი, ახალი მოსული იყო პონდო გუგავა და მათ დაიწყეს ეს სიმღერა და ესეთი განსაკუთრებული წარმატებით, ასე ვთქვათ, დასრულდა ეს სიმღერა. ეს იყო სიმფონია, ასე ვთქვათ, ხალხური სიმღერის ფოლკლორის სიმფონია გახდა. და როდესაც დავამთავრეთ, ყველაფერი დასრულდა ეს კონცერტი დასრულდა, მიგვიწვიეს მრგვალ მაგიდასთან. რა თქმა უნდა, ის მრგვალი მაგიდა არ გქონოს. მიგვიწვიეს მაგიდასთან პრესკონფერენცია გაიმართა. თითოეული პიროვნება მონაწილე ეკითხებოდა ერთმანეთს. ერთი განსაკუთრებულად დამახსოვრდა ერთი იტალიელი კაცი, რომელიც რაღაცა განსაკუთრებულად ნერვიულობდა და უხაროდა თუ არ უხაროდა ეს ვერ გავიგეთ, მაგრამ მოვიდა ჩემთან და მითხრა რომ არ გიშინიათ ხალხო რომ ერთი სიმღერა მაინც რო დაგეკარგოთო? მე ვთხარი რა თქმა უნდა, თავი დაუქნია მრავალ მნიშვნელოვნად და დავჯერდით რა თქმა უნდა მაგიდასთან და კითხვა-პასუხების ასე ვთქვათ ჯერი გაიმართა. სამაგიეროთო იმ პიროვნებამ თქვა, თქვენ გაქვთ საწესჩვეულებო ასე ვთქვათ ყანაში სიმღერების, ომში სიმღერის სიმღერები, აგერ საეკლესიო საგალობლები, მაგრამ სამაგიეროდ თქვენს რეპერტუარში არ გამართვის ქალაქური ბოჰემა. აი ჩვენ კი იტალიელებს ქალაქური ბოჰემა, რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე გვაქვსო. ბატონ მაზური მითხრა რომ ჩვენ უბრალოდ როგორ არ გვაქვსო ქალაქური ბოჰემა, შესანიშნავი ქალაქური სიმღერები გვაქვს, მაგრამ ჩვენ არ წარმოგიდგინეთ ეს სიმღერები, იმიტომ რომ ცოტა სხვა ისეთი უფრო რთული, უფრო სერიოზული და აი ესეთი განსაკუთრებული სიმღერები გვინდა მოგვისმენინებინა თქვენთვისო. ხო და მიწუში დაგვირიგა ხმები, ეს ცხოვრება, ეს ცხოვრება, ეს ცხოვრება. დავიწყეთ სიმღერა და ბოლოს ახლა ქალაქური კოლორიტი როგორც ითხოვს ეს ადის ზევით და რომ დავამთავრეთ ეს კაცი გაოცებული შეხვდა ამ სიმღერას და ამაზე ამბობს რომ ეს სიმღერა არ არისო ეს არ ვარგაო ეს არის გენიალური სიმღერაო ჩვენ დავიცილეთ რა თქმა უნდა და ბოლოს ამ კაცმა ისე გითხრა რომ იცით თქვენ ნუ გიკვისთ რომ ესეთი საოცარი სიმღერები გაქვთ სამაგიეროდ ჩვენ ხო გვაქვს კაცო შიანი რაფაელიო ჯოტო მიქელანჯელო ეს საოცარი ხალხი ეს მარტო იტალიას არ ეკუთვნისო ეს ეკუთვნის მთელ ჩვენს პლანეტას ისე რომ თქვენი სიმღერები მარტო ქართველებს არ ეკუთვნის და თქვენი სიმღერები ეკუთვნის ბუნებრივია ჩვენ პლანეტას და უნებლიეთ გამახსენდა კიდეც რომ აი კოსმოსში ხო გაუშვეს სხვა სიმღერებთან ერთად ქართული ჩაყრულო რა თქმა უნდა იმის ამაყოთ რომ რასული ცუქას თუ რასული არის შთაბერილი ეს ჩვენი პლანეტა ერთ-ერთი ჩვენი რა თქმა უნდა ჩაყრულო იპრინავს საფრთხე შეიძლება უკვე დაიჭიროს შეიძლება არა ყოველ შემთხვევაში მე მელოს კითხე მე ასე თქვენ ესეთი განსაკუთრებულ ემოციებს ამჟღავნებთ ქართულ სიმღერაზე მეტი და როცა ქართულ ხალხურ სიმღერას ისმენთ რა ასოციაციები გემართებათ მან ასე მიგასხა უპირველეს ყოვლისა როცა ქართულ სიმღერებს ვისმენ მინდა ვიყო ქართველი იქ მოვკვდე იქ დავსაფლავდე სადაც ეს სიმღერები დაიბადაო აი ესეთი ასე ვთქვათ ეს კონფერენცია გაიმართა ჩემთან გირებული პასუხი დაუთეგული ბატონო ხშირად საკუთარ თავთან დარჩენის ზაგრძნობა გეუფლებათ მიაღწიეთ ის რისი გაკეთებაც გსურდათ თუ იცით რა შეასახმე შეიძლება ეს თქვენთვისაც და რა თქმა უნდა ტელემაყურებლებისათვის არ იყოს საინტერესო მაგრამ ჩემთვის იმდენად საინტერესო და ასე ვთქვათ გულთან მისატანი იყო ის რომ მე დავიწყე რა თქმა უნდა აი ოჯახური ტრადიციების გამოსალამურზე დაკვრა და იმის შემდეგ დღემდე არ გავყრივარ და ბუნებრივია არც გავეყრები მით უმეტეს ჩემი შვილიც რა თქმა უნდა აკვალს და ამგზასადგია აი მე გეტყვით რომ მე მივახციე იმას შეიძლება ეს ცოტა უცნაური იყოს ჩემს მიერ ნათქვამი ეს არის უხერხულიც იყოს მაგრამ მე გეტყვით სიმართლეს
რომ ქართულ სალამურს რა თქმა უნდა არცენდა ხალხი ცით პატივს არცენდა მაგალითად ერთი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო და არა მარტო ქართულ სალამურს არამედ მთელს ქართულ ფოლკლორს და მე მოვიყვან ასეთ მაგალითს თბილისის ერთ-ერთ საკონცერტო დარბაზში 1964 წელი იყო იმართებოდა რაღაც კონცერტი შერეული კონცერტი გახდა და ამ კონცერტში მეც ვღებულობდი მონაწილეობას ჩემი სამეული როდესაც გამოაცხადეს რომ საცეკვაო ოპერიდან დაისი შეასრულებს ესე ფანდური სალამური და ჩონგური ხალხმა მით უმეტეს ჩვენი გამოჩენის შემდეგ რომ დაგინახა ფანდური სალამური და ჩონგური რაღაცა განსაკუთრებული ასე ვთქვათ წყენით ამოისუნთქა იცით და ჩვენი გასვლა იყო და ფეხების ბაკული და სტრენა მოგვაყოლა მაყურებელმა დგევარ სცენაზე ბუნებრივია არ გვაძლევენ საშუალებას რომ დაუკრათ და ვარ გაწყბილებული მოგეხსენებათ აი ასეთ ფიასკოს არავის არ უსურვებთ და ის იყო გამოვტრიალდი კიდეც და დავიძარი კულისებისაკენ რომ ნაცნობმა ხმამ შემაჩერა შენეი ახალგაზრდა ეს სიტყვებია ზუსტად სცენიდან გამარჯვებული უნდა ბრუნდებოდი და შენ კი დამარცხებული გამოდიხარო ეს იყო ვასო გოძიაშვილის ხმა ვასო გოძიაშვილმა ხელი მომხვია შემიყვანა სცენაზეთ ვასოს გამოჩენაზე დარბაზმა იხუხა გახედა დარბაზს ეგონა თუ ვასო რაღაცას ეთყოდა მაგრამ ვასომ სიტყვა არ დასძრა კიდევ მე შემომხედა გამამხნევა და ნელ-ნაბიჯით დასწვა სცენა იმ საყოველს მართლა მოვაწოდეთ ჩვენ ხალხს თავი ერთის ნომრის ნაცვლად სამი ნომერი შევასრულეთ და აი ასე უხდებოდა თავისივე სამშობლოში სალამურს და სიმღერასაც თავის დაცვა აი მანამდე ჩვენ იცით რა ჩემი დროის ახალგაზრდობა აი განსაკუთრებით ესეთი იყო წამბაძველი იყო წამბაძველი ციხე უცხოურ თუ შეასრულა და უცხოურ გიტარაზე თუ დაუკრავდა უცხოური სიტყვები უნდა ყოფილიყო უეჭველად სიმღერაში და თუ სუფრაზეთ მაგალითად ვინმე ქართულ მრავალჟამიას გამოიწყებდა ისეთ ციცილ ხალხს დააყენებდნენ რომ მეტი რომ შეიძლება და ამის შემდეგ იმართებოდა გაუთავებელი კამათი და ბოლოს ხშირად ჩხუბშიც კი გადადიოდა ხო აი ამასაც კი ვიყავით შეჩეული მე იმასაც მოვესწარეთ რომ სანამ დაუკრავდი სალამურს მანამდე ტაში ხდებოდა ხალხი ეს იყო ჩემი გამარჯვება ესე იგი ხალხზე კი არა სალამურმა ხო შეუმატარა მთელი რა თქმა უნდა მსოფლიო მაგრამ მეც მივანიჭე რაღაცა სალამურს მეც მივედი ჩემი სული ერთი სიტყვით არ ვნანობ და თითქმის არაფერი აი პირიქით ერთი რამე სიმწყდება გული რომ მე მინდოდა ყველა ქართული ხალხური საკრავი ისევე შემესწავლა როგორც ფლობს სალამურს მაგრამ ეს ვერ მოახერხე ყველას ვფლობ მაგრამ ის მეტნაკლებად ბუნებრივი არის აი ეს თუ შეიძლება თუმცა მე გული არ წყდება მით უმეტეს აი ახლა ამ ბოლოს რამდენიმე წლის წინ ანსამბლი იავნანა შევქმნი გოგონათა ანსამბლი ღერიან მხოლოდ ინსტრუმენტის თანხლებით ნაწარმოებს და აი ესეთ რაღაც ახალი სიცოცხლე შემმატა შემძინა ის თითქოს ახალი ცხოვრება დაიწყო ჩემს აი ხელოვნებაში ეს შეიძლება ბატონო თქვენ ზემოთ ახსენეთ ოჯახური ტრადიციები აი თუ იმართება თქვენს ოჯახში ბატონო თქვენ ზემოთ აღნიშნებთ ოჯახური ტრადიციები რომლის გამგრძელებელია თქვენი შვილი პატარა ომარი თუ მართავთ ოჯახში ოჯახურ კონცერტებს რა იცით ყოველდღე ომარი სალამურზე რეპეტიციას გადის ბუნებრივია არა ჩემთვის არ არის დამღლები პირიქით სიამოვნებს იგი პატარა ომარი გადის ვოკალური ანსამბლი არის ასეთი ერქომაიშვილის და ანდღულაძის ხელმძღვანელობით ბიჭუნები ქვია ბიჭები ქვია ასე იქ გადის ეს სიმღერა შესანიშნავად მხერის და განსაკუთრებით ჩვენ მართავთ ხოლმე ოჯახურ ასე ვთქვათ სალონურ კონცერტებს როდესაც ჩავდივართ კაფისხევში აქ მოვიყრით ხოლმე თავს ჩემი ძმის გერიშოს ოჯახი თავისი შვილები და ჩემი ოჯახით და ბუნებრივია საღამოს ყოველთვის შეიძლება და ამ დროს იმართება ხოლმე ჩვენი ასე ვთქვათ გასტობის ჟამი ზოგი მღერი ზოგი ასე ვთქვათ უკრავ და ასე შემდეგ აი ეს ბატონო ხალხმაურად რომ იბადებოდეთ რომელ პროფესიას აირჩევდით თქვენ შემოქმედა სალამური ეს ხომ ბუნებისაგან ბოძებული საჩუქარია ბატონო თქვენ თუ მართავთ ბუნების წიაღში კონცერტებს რა თქმა უნდა იყო პერიოდი როდესაც ძალიან ხშირად დავდივით ხოლმე ყიზლარში სამთლის სადორებზე
სხვაგანაც ბუნებრივია ეს იყო ასეთი ვთქვათ განსაკუთრებული დავალებები იყო და მივდიოდით ხოლმე კიდეც და ეს შესანიშნავი იყო ძალიან კარგი იყო მაგრამ ერთი კურიოზი კიდე გავიხსენებ სხვა შორის აი ოჯახთან დაკავშირებული ბრუნდებოდით ნაფარეულიდან სტუმრად გახდით და ჩემი ოჯახის ყველა წევრი იყავით მათ შორის ჩემი ძმას გახლდით და რატომღაც მოგვინდა რომ გომბორზე გადმოსულიყავით მოკლე გზით იმიტომ რომ ისეთი გადასწარები ბუნება მოგეხსენებათ და შევჩერდით კიდეც გომბორზე ესე იგი არის ერთი შესაძლებელი სალამური ეს ხომ ბუნების საჩუქარია რატომ თუ მართავთ ბუნების წიაღში კონცერტებს ბუნებრივი ეხლა ამ ბოლოს არ გავიმართე იმიტომ რომ საკონცერტო უკვე ჩვენს ყოფას არ ცხელა მაგრამ იყო პერიოდი რომ ხიზლაში დავდიოდით ზამთრის საზოვრებზე სხვაგანაც ყველგან ძალიან ყველგან და